და ეხლა პარიზში როდის მიდიხარ? პარიზში, ესე იგი Fashion Week-ის ფარგლებში, პირველიდან პარიზის Fashion Week-ის. კი, ფარგლებში ვღებულობ ძალიან სერიოზულ შოურუმში მონაწილეობას. რა კოლექცია მიგვაქვს? ეგ კითხვა რატო არ დამისვი? შემოდგომა ზამთარი? არა. აბა? 20-26 spring გაზაფხული ზაფხული, მაგრამ რა კონცეფციაა? აბა? აჭარა. მართლა? არა. რას მეუბნები? აი გეტყვი ეხა რა არის. აი ეგ ამაზე მინდა რომ ვილაპარაკო და მინდა რომ ხაზი გავუსვამო და მინდა რომ ყველამ იცოდეს. ეს თემა რაც მე ავიღე ეხა და გავაკეთე, ძალიან საფრთხილო იყო ჩემი გადმოსახედიდან, იმიტომ რომ თემატიკა არის ესეთი: აჭარული ნაქარგები, აჭარული, ნუ ორნამენტები. მაგრამ ეს ისეთი თემა იყო, რომ შევარდნაძეს აქვს გაკეთებული, ძალიან მომწონს და ძალიან დიდ პატივს ვცემ. ირმა შარიქაძეს აქვს გაკეთებული, ძალიან მომწონს და ძალიან პატივს ვცემ. ბევრი დრო დამჭირდა იმის იმაზე, როგორ უნდა გამეკეთებია, რომ ცოტა სხვანაირი ყოფილიყო რა, სხვანაირი ხედვით გამეკეთებინა, გამორჩეული. თაკოსეული. ხო, თაკოსეული და ზუსტად ეგეთი გამოვიდა. წეღან მკითხე, რომ შენ რა მნიშვნელოვანი შენ იმაში და ზუსტად ფერები, ზუსტად ის ფერები გავაკეთე, რაც არანაირ კავშირში არაა აჭარულ ყვავილებთან, რა სხვა ფერია. ფორმა გამოვიყენე, ასევე სილუეტები, აი ევროპულად დანახული აჭარელი ქალი მინდა გაჩვენოთ. შევქმენით ჩვენი ქსოვილი. სუბლიმაცია გავაკეთეთ ორგანზაზე, ნატურალურ აბრეშუმზე და არის მოხატული, არის შარფები, აი ამ პრინტით.